ძან ცოტა სამარო. აუ საღო ძგავ შეგაძლებას, მაგ დიდი ხანი მაგ დაკილების მისთვის დავწერი, რა შანსი არ არსებობს. ყოველ შემთხვევაში გინდა დაგეგმა. გვანდა ვისახატაო? რა ქვია ამ პიროვნებას? რა დაბრუნდა? გასდახიან. პანდურა. პანდურა. აჰა. იმას ვიხატ, პირადობის მოწმობას ვიხატავ იმერებს. აჰა, კენაცო. არა, მე ხატა და ეხლა გამოვიჩინა, პირადობა რომ გამოვიჩინა. შეგიძლია რამე უცება ისეთი რაც აი 1-2 სიტყვით რო წაიმღერო რამე აი ხალხმაც რო დაამუღამოს რო რეალურად ფანდურა ხარ რა შეგიძლია ესეთი გაგიხსნათ რომ მიდი აბა ის ყველა მოიცის რა მაყალი არ ვიცი აუ გათიშე რა იქ მუსიკა ძმურად რა მიდი აბა ეცადე აქედან მოვარ არ ვიცი შენ თვალები რავშე მაყარა მაყარა მეკავი ფერფლად მაქცია შეზბადის გადა მაყარა უში გემაცოლეს ნაშთან დაიხარე ამა ასე ის მანდა შეუმერე ხატა იქფადული და მახატელებს რამდენჯერ გამაჩნდა პატრონა და სახელდაბას უკითხო ის უკითხო დაკვირდება მანახარი ხა ისეთი რომ ამ ვიძღეთ აიღო იმან დახატა მოსო რამდენი ხანია რაც შენ შენს პროფესიაში პროფესია სწორად ცუდი წელი დაიწყო აჰა სტატელ და რამდენი წელს ვაში გინოქო ვაში არ გეტყვი და ვიცი გავიყავი კიდე უფრო პატარა ჩიქი და მე ხო უნდა წელს მოვნებიობა ეს რო ვიპასა მოვნებია მას რო დაფიქრე და ის რო დაშვი მოგრია ტატუს ხატავს ვანდა ტატუისტი შამანი ფოტოგრაფი შესანიშნავი ადამიანი კლიპმეიკერი დინა კლიპმეიკერი აჰა კიდე ქველმოქმედი ქველმოქმედი ბაზარიანი აუ ეს ფანდურა რა სიტყვა კატო სტუდიო XS Royal X-ზე. სალონი არა, ბოდიში, სალონი არ არის, ეს არის სტუდიო. აა, კატო სტუდიო, ეს ბოდიში არის, შესწორების ის. მე ამ მოძრაცაიც კაცო ფუნქციონალი, რა ცოტა სტუდიო ხო? აა, ეს კატო სტუდიო არის სტუდიო, ძალიან მე რა კაი კატო სტუდიო. დაიხარე. რა ვიცი უჩი ყოლას რომ პროფესიონალიზმი აშკარად ჩანს კი არა ხედავ და დავინახე აბა ნახატებითაც და რეალურად